Vindaratom data sa kabulechits qlis damatabeti gadasakhadi sopal mukhaistatchi vinme Temur Menagharishvili daizi Jinjaradze tsqalkanalis tanamshomlobis sakheli dadian da adgelobrivebs damatabit samlars axtevineben. Tumtsa IP kabuletis soplis qlis direktori atskhadebs rom arts erti adamiani ofitsialurat tsqalkanalis tanamshomeli ar aris da mosakhleoba qlis gadasakhadisgan gatavisuplebulia. Problemit sainformatsio saagento impotskhra dainteresda tumtsa sopelshi gadamghebi jgupis gamochenis shemdeg Temur Menagharishvili sopio asambodzis romoma jurnalistebs shesabamis informatsia მიეწოდა სიცოცხლის ხელყოფით დაემუქრა. Მუქარის ფაქტს უკვე გამოეხმაურა ქართული ოცნების ადგილობრივი შტაბი, შტაბის წევრები, საერთაშორისო ორგანიზაციებს, ასევე არასამთავრობო სექტორს მუქარის ფაქტზე რეაგირებისკენ მოუწოდებენ. არა ბატონო, არა. არ კრიფავ, არაფერს არ ქალბატონო, არ რა შეკრიფავ რა, თამამი. როგორ მოსახლეობა ლაპარაკობს? რომელი წაიდა შეკითხა, მივეცი ახლა 10 კაცს პენსია. აი ეს ადამიანი ამბობს რომ თქვენისგან აიღებს. რომელი? ასამაზეს კითხე თუ რა გადახდილი ოდესმე. როგორ თქვენ არიღებთ? არა ბატონო, არა. არა, არაფერს არ მიიღე, რას ვიღებ მე? ბევრია ჩემს ხელიდან გამოართვა ფული. მე როცა უთხარ რომ არ არის გადასახადი და არ უნდა გადაიხადო, არა გადასახადია, პასუხი იყო მისი რომ არის გადასახადი და ამ გადასახადით ის ხელფას უხდის წყალკანალის ერთ-ერთ თანამშრომელს, ჩვენ მიუმართეთ გამგებელს, არის თუ არა წყალზე ოფიციალური გადასახადი, რაზედაც მან უპასუხა რომ ოფიციალური გადასახადი არ არსებობს, მაგრამ კითხვას თუ რატო ხდება მოსახლეობის დაბეგრვა სამი ლარით და რატო იღებს ის მოსახლეობის განამ სამ ლარს, ამ კითხვაზე პასუხი არ არსებობს.